მშვიდობისა. რუბრიკა მორჩილება საზოგადოებისათვის აუცილებელია. მაგრამ მორჩილებით განწყობილი პიროვნებები ვერც ისტორიას ქმნიდნენ და ვერც კაცობრიობა მიხავდათ წინ. ჩემი აზრით ალბათ ზომიერების დაცვა მორჩილებაში არ შეიძლება მეამბოხე ხალხმა შექმნა ის რაც დღეს ცივილიზაციას უძახიან მორჩილება რაღაც ეთიკური ნორმების რომელიც აუცილებელია საზოგადოების არსებობისათვის და ამით განსხვავდებით ჩვენ ელემენტარულად ცხოველებისაგან. აქედან გამომდინარე თუ ამ კუთხით მიუდგებით მორჩილება ზოგჯერ კარგია, ზოგჯერ არა. მაგრამ ალბათ მორჩილებით უფრო ბევრს მიაღწევ შენ ცხოვრებაში ვიდრე პროტესტი და დაუმორჩილებლობით. მაგრამ ისაც უნდა დაუმორჩილებლობის გრძნობა უნდა გქონდეს აუცილებლად, თორე მაგრამ საბოლოოდ ჯობია ალბათ მორჩილება. ვიცი, ახლა მე ბუნებით ავანტურისტი კაცი ვერ დაგეთანხმებით, რომ მორჩილება საჭიროა. ზომიერება იქ თავრდება, როდესაც საერთოდ ის მიღწევები, რაც გააჩნია კაცობრიობას, საფრთხის წინაშე დგება და იქ უკვე ზომიერებას ვეღარ დაიცავს ვერავინ. მაგრამ ზომიერება აუცილებელია. ზომიერება საჭიროა ყოფით პირობებში, ზომიერება საჭიროა ადამიანებთან ურთიერთობაში, და იგივეა თითქმის. ზომიერება ელემენტარულად საკვების მიღებაში აუცილებელია, აქედან გამომდინარე. აუცილებელია ზომიერება ამ ცხოვრებაში, უნდა გქონდეს ეს შეგრძნება, ზომიერების შეგრძნება, რომ აი იმ ზღვარს, ადამიანურ ზღვარს არ გადააბრი დაკარგულია და გონია რომ ამ ქვეყანაზე ყველაფერი შესაძლებელია და ყველაფერი მისთვის შეიძლება. რა თქმა უნდა, ზომიერება უნდა იყოს. აუცილებელი. ძნელი განსასაზღვრია. ანგარება ქვეცნობიერად ყველა ადამიანში არსებობს. არ არსებობს ადამიანი, რომელიც რაღაც მიზნის გარეშე ეს მხოლოდ არკვეული დიდი ადამიანების ხვედრია, რომ ქვაზე დადე და არ იკითხო. მაგრამ ქვეცნობიერად ყველა ადამიანში არსებობს ანგარება. ისე ზედმეტი ანგარებაც არა, იგივე ზომიერებამდე მივდივარ, ჩემო ირმა, რომ სტუდია საშინელებაა და უბედურებაა. კაცი რაღაცას მოელის და იმიტომ რაღაცას აკეთებს, ეს უბრალოდ ცხოვრებისეული საკითხია და ჩვეულებრივი. იცით რა, ქვეცნობიერად რომ განდიდების თვითონ ეს გრძნობა არ არსებობს, ალბათ დიდი პიროვნებების არც გვეყოლებოდა ჩვენ. ვერც ერთი, ვერც მიქელანჯელო, ვერც ლეონარდო ვერაფერს დიდს ვერ შექმნიდნენ, მათ რაღაც დიდი აზრები და ეს იგივე განდიდებაა რა, ჩემი აზრით, რომ აი აქამდე მივდივართ ბოლოს და ბოლოს, რომ ალბათ ის ქვეცნობიერად არსებობს და აი აქედან გამომდინარე ხდება ეს დიდი მიღწევები, რაც ჩვენ ცივილიზაციის შექმნაში დაეხმარა კაცობრიობას. ესეა. კანდიდებაც არ არის მთლად კარგი, ასე ვთქვათ. ხო, მაგრამ ყველას უნდა გქონდეს, აი ყველას რაღაც ზომით, რაღაც დოზით, ასე ვთქვათ, უნდა გქონდეს, თორე ისე ვერაფერს ვერ მიაღწევ ამ ცხოვრებას. და ამას ადამიანი უნდა ებრძოლოს. თუ ცხოვრებამ თვითონ არ მოაშორა ეს ჭია, თვითონ თავის საკუთარ თავში უნდა ებრძოლოს ამას. ერთი გავრცელებული ტერმინი არსებობს, რომ მე ქუჩას ვიცნობ, ქუჩაში გავიზარდე, იცით რა, მე ოჯახში გავიზარდე. აქედან გამომდინარე, ალბათ საჭიროა. პიროვნება, რომელსაც რაღაცის მიღწევა უნდა რომ იცოდეს, ქუჩასაც უნდა იცნობდეს, იმიტომ რომ ქუჩა ეს არის ძალიან რთული კუია. ორთიც არ ვარგა, მაგრამ უნდა იცოდე. წინააღმდეგ შემთხვევაში პიროვნება ალბათ გაუჭირდება მას არსებობა ნორმალურად, რეალურად არსებობა. ეს ურთიერთობები უნდა გქონდეს მას ჩადებული და ქუჩას თავისი ვაჟკაცობაც აქვს და ქუჩაში ისეთი სიტუაციები იქმნება, სადაც პიროვნების მეგამოვლინდება. აი ეს საინტერესო მომენტია. ქუჩის აკადემია ეს ცნობილი ფრაზაა, ასე ვთქვათ. ქუჩა აუცილებელია ყველასთვის.
და ყოველთვის. ქუჩა არის ჩემი ბავშვობა. ნახოთ, ქუჩა არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი ბავშვობა, ბედნიერება, ამხანაგები, მეგობრები და ქუჩისგან ვერი მთელი ქალაქია, ქუჩებია ქალაქი. სახლი დროს ძალიან რთული კითხვა. იცით რა? ეხლა თუ ბოლო პერიოდი განსაზღვროს, აი 10 წელი, იცით რა? ეს პერიოდი ჩვენ შევქმნით თუ ამ პერიოდმა შექმნა ის ახალი მიმართულებები და ახალი აზროვნება როგორი გაგებით, აი ახალი მიდგომები, რომელიც დღეს არსებობს. აი იგივე კითხვას დაგისვა მირმა მე შენ რომ აი რამ შექმნა ეს? ჩვენ შევქმნით ის დრო, თუ იმ დრომ შექმნა ჩვენ აი ასეთები როგორც დღეს ავართ, თქვა, იმ წინა პერიოდში, თქვა, სულ სხვანაირად აზროვნებდა ადამიანი, ხა ვინც რაც არ უნდა დაიბრალოს აქ, რომ ის, თქვა, იმ პერიოდშიც რაღაცნაირად აზროვნება არა, შეიცვალა. აქედან გამომდინარე ურთიერთ მიმართებაში არის ეს ორი მცნება ალბათ ჩემი აზრით. საზოგადოება ქმნის დროს და დრო ქმნის საზოგადოებას. რაღაცა არ არსებობს. არა, მე არ შეიძლება დრო თავის გზით წავიდეს, იმიტომ რომ იგივე საზოგადოება, იგივე იმ დიდ ადამიანებმა შექმნა ეპოქები. იგივე დიდ ადამიანებმა შექმნა ეპოქები და აი რო არ ყოფილიყო ლეონარდოდან დაწყებული აი ეს ძველი რენესანსი, ის დრო, რენესანსი, დავარქვათ აი ეს პერიოდი, რენესანსი, დრო. აი იქნებოდა, შეიქმნებოდა ეს აღმაფრენა რო არ მოხდარიყო ხელოვნებაში, ალბათ ის პერიოდი არ გვექნებოდა ჩვენ, რენესანსი არ გვექნებოდა. და ვინ მოიტანა ქართულ კულტურაში ეს უზარმაზარი რენესანსი, რომელიც თამარისა და დავითის დროითა დავითმა და თამარმა თუ იმ ისტორიულმა პირობებმა, რომელიც არსებობდა იმ პერიოდში, რომ შექმნილიყო ცივილიზებული ქართული სახელმწიფო, ხო? აი ეს უზარმაზარი პერიოდი, თქვა 150 წლიანი უზარმაზარი კულტურა. აკა ფერწერა, მხატვრობა, ოქრომჭერლობა უმაღლეს დონეზე მივიდა, ხო? კიდენ გამომდინარე, ეს ერთმანეთთან დაკავშირებული რთული გასარკვევი, ალბათ ურთიერთ დაკავშირებული არიან ერთმანეთთან. ცოტა ძე. დრონი მეფობენ და არა მეფენი. წარმოვალია დრო. ამიტომ მედროვეები არ უნდა ვიყოთ. დრო არ ემორჩილება ადამიანს, ადამიანი ემორჩილება დროს და დრო განსაზღვრავს ყველაფერს ჩვენთვის. თუმცა მხატვარი კაცი ვარ და ცოტა დროსთან სხვანაირი დამოკიდებულება მაქვს, რომ იმდენად არა ვარ დამოკიდებული ახლა. არ მაინტერესებს, საც არ ვატარებ საერთოდ. ქართულ ისტორიოგრაფიაში არის დიდი ღამე. შამთამღწერელმა ვითხრა, აი მზიანი ღამე. მე მინდა რომ საქართველოში მზიანი ღამე იყოს. აქ რა თქმა უნდა ბატონი ნოდარის მოთხრობა და მისი ნაწარმოები არ არის ნაგულისხმები. მზიანი ღამე მინდა იყოს, რომ ბოლოს და ბოლოს ამოვიდეს ჩვენ ქვეყნისათვის მზე, აი ამისთვის ვარსებ ვხედავ მე აქ სხვა გაშიფრო მზიანი ღამე. მზიანი ღამე სიყვარული. მე დავხატავ ამას. ფერი ყოველთვის გაოცებას იწვევდა ჩემში. ფერი მზესავით მეღვრებოდა და შუქჩრდილებით ისეთ ცხადად ამკვეთრებდა განწყობილებას, როგორც პირველი შთაბეჭდილება. კარგა ხანს რომ ვეღარ შეიცვლი. ფერს იშვიათი თვისება ახლავს და ყველაფრის მიუხედავად მაინც დიდი სიფრთხილე გმართებს, რომ თეთრი შავში არ აგვერიოს, რომ ცის შილურჯე შეუთავსოთ ცისარტყელას შვით ფეროვნება. ვიდრე თვალი ზედმიწევნით მიიტანს გულთან მშვენიერების ნამდვილ ანარეგლს. სინათლის მარაგს გამუდმებით შთანთქავს ფერი და მერე ყოველგვარ სახეცვლილებას აძლევს სათავეს. მოჩვენებითი ყოფილა მაინც ფერი, რომელიც აფერმრთალებს დიდ აღტაცებას და ბოლოს ისე უფერულდება როგორც თოვლი გალღობის შემდეგ. ვიღაც ხმამაღლა მეძახის გზიდან. გაურკვეველი მოლოდინი ურემივით მიჭრიალებს ჩემი ხედვის თვალსაწიერზე. მარადიული მდუმარებით აივსებიან სულის ბზარები და სინათლის სხივის სისწრაფით მივიახლებით ჩემი ყოფის მაღალ კარიბჭეს. მე ჩავსაფრთები და ნადირის მძაფრი გუმანი წინასწარ ვიგზნობ მოსალოდნელ სახეცვლილებებს. და მაინც ეს არაა სინამდვილე, მისი სინამდვილე. არც არასოდეს ჰქონია იგი, რადგანაც არ მიუღია ეშინოდა, კარს უკეტავდა, ცხოვრობდა და აიუცებ დაინახა, რომ გავერანდა სულის მინდვრები, წაშლილი ფერები, წაშლილი ფიქრები, წაშლილი ოცნება, წაშლილი გუში. ის სიზმარს გავდა. მან აიფარა პირზე ხელები საკუთარ სულის შესაჩერებლად.
მთავარია მირითი იწყებს, მირას აკეთებს საკუთარ თავის გადასარჩენად. მეს მივხვდი და დავიწყე სულიდან ხატვა და ერთხელ ნახატი სევდისფრად გადაიღება. გვიან გავიგე, როგორ ჯანყდებიან ნახატები დასრულებული ჩაკეტილი ჩარჩოების გამო. თურმე სიყვარული არ კმარა მარტო სიყვარულს კიდევ მოვლა სჭირდება და მე ახლა ყველაფერს ვუვლი. ვაგროვებ მარცვლებს, სიტყვებს, ფიქრებს, სხეულებს, საგნებს, ყველაფერს ვაგროვებ და შენ მე უცნაურ მონადირეს მეძახი. უცნაურს იმიტომ, რომ არაფერს არ ვკლავ. არ ავიწყდება გულს არაფერი, თანაბრად ახსოვს კარგიც და ცუდიც, როგორც იდუმალ ცაში აფრენის, ისე მიწაზე დაშვების წუთი. სახლში, რომელშიც მე ახლა ვცხოვრობ, დგას ზღვის ნაპირას და ყველა სარკმლით ზღვას გადახურებს და ამის გამო ნიჟარასავით შრიალებს, მაგრამ ზღვა აიჩემა სულმა რატომღაც. ის მთელი წელი ბრმა ფრინველებით ეხეთქებოდა უცნაურ კედლებს სიმარტოვისა და სიცივისა. იქ ჩაბნელებულ სივრცეში მე შევიქმნი ჩემთვის ისტორია. უფრო სწორად, ლეგენდა მის შესახებ. ზოგჯერ მოუთხრობ ჩემს თავს ამ ლეგენდას და ტირი. სიცოცხლე გაგრძელდა. უფრო სწორად გაგრძელდა სიჩუმე, როგორც უხილავი მავთული. სამყარო შუშის იყო. მასაც მოსწონდა ეს გამჭვირვალე შუშის სამყარო. წლის შემდეგ გერმანელები ცდილობდნენ 1000-ლოვანი იმპერია შეექმნათ, რომაელებმა ეს მოახერხენ და მე მინდა რომ საქართველოში ქართულად საუბრობდნენ 1000 წლის შემდეგაც. ესაა ჩემი ოცნება. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ცივილიზაციები ჩვენი გვრივ გააქრა, ჩვენ იმ ენაზეც საუბრობთ, რა ენაზეც საუბრობდა ფარსმანქველი და ჩვენი დიდი წინაპრები კიდევ უფრო წინ. 1000 წლის შემდეგ ღმერთმა ქნას რომ ვიყოთ 1000 წლის შემდეგ ვიარსებოდ და ადამიანებად ვიყოთ და ბედნიერები ვიყოთ. იმედი მაქვს რომ სხვა დადგება აქ და სხვა გასცემს ასეთ კითხვებს პასუხს. ძალიან მეყვარს წვიმიანი ამითი. წვიმა კარგია გაგრილებს. გავიწყებს რაღაც ცუდან ბავს და ბავშვობას გიგონა. კარგია. სასიამოვნოა, სენტიმენტალური, ხო? მეყვარს. არ ვიცი. ალბათ სული მდგომარეობა. სინამდვილე რეალობა ალბათ. რეალობა ის არა, რასაც ჩვენ ხედავთ. და ვგრძნობთ. იქიდან გამომდინარე სინამდვილეც ეს არის, რასაც ჩვენ ხედავთ და ვგრძნობთ. არ შეიძლება მხოლოდ ავანტყოფები ხედავენ ამ სინამდვილეს და აი ამ სიტუაციას გარდატეხით რაღაც პრიზმაში. არ გვინდა მის გაშიფრო ეხლა, მაგრამ აი ეს გარდატეხილ რაღაც გარკვეულ პრიზმაში და სინამდვილეში რეალურად უნდა ავსახოთ ჩვენი სინამდვილე. სინამდვილე დღესდღეობით მწარეა. რეალურია, სინამდვილეა ჩემთვის. აი დღეს რა აგერა ვარ. ხახულის ღვთისმშობელი რო ვნახე პირველად მაშინ ვიყავი ახტაცებული. და აი გელათის მოზაიკა. აი მაშინ პირველად ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ მე ვერ გამოვხატე ეს, მაგრამ მე საოცრად ახტაცებული ვიყავი იმ პერიოდში. ალბათ ეს არის ახტაცება. ახტაცება მეუცება ახტაცება აუცილებელია ყოველთვის. ახტაცების გრძნობა უნდა კონდეს ამის შეგრძნება და ახტა ვიცება მეტი კარგია. ქმედება და ხო რო გამიგია რაღაცა ისეთები, ნუ ახლა ამას მე ვერ მოყვები რას და როგორ, მაგრამ ძალიან ახტაცებული ვიყავი ახლა ხანს მქონდა ესეთი ის რომ ახლობელმა გამაკვირვა და ჩემი ახტაცება გამოიწვია, იმიტომ რომ ფაქტიურად დღევანდელ პირობებში უკვე არ ველოდი ამ თავგანწირვის ასეთ იმას, რომ ახლობლისთვის თავის განწირვა ეს უკვე ჩემში ახტაცებას იწვევს. არ ვიცი, ახტაცებული ბევრი რაღაც შეიძლება იყოს კაცი. მე იმ ეპოქაში გავიზარდე, როდესაც ფული არ ყოფილა მთავარი. ფული სამწუხაროდ არაა ძალიან კარგი რაღაცა, მაგრამ აუცილებელი. ფული? აუცილებელი რაღაცა, მაგრამ ამის გულისთვის ცხოვრება არ ღერს. ცხოვრება უფრო დიდია ვიდრე ფული.
ბოტიჩელის ვენერას დაბადება ალბათ არის მშვენიერება. მშვენიერება დედამიწა, სამყარო. სამყარო და სიცოცხლე. სიცოცხლე მშვენიერი. სიცოცხლე მშვენიერია. ზე ჩვენი გარშემო ყველაფერი, ჩვენს გარშემო მშვენიერია. აი მულტფილმში რო არის ყოფნა ჭროჭონჯან ყოფნა სანამ არსებობ უნდა ვემსახუროთ საზოგადოებას უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე და უნდა ვიყოთ და მე ეს დრო ისეთი რაღაცა არის რომ ეს დრო წავა და მე საგამის შევეთქო ყოფნა თუ არ ყოფნა იყო თუ არა აი ასე დავსვი ბევრი რამე იყო და ბევრ რაღაცას მოველით ალბათ მაშინ ამ კითხვას ასე უპასუხოთ უნდა იყო არა ამ გადაცემა ყოფნა არა აბა იყო არა იყო რა ხო არა იყო თუ არა აი ესე იყო არა არ ყოფილა საკუთარ თავს შევკითხე ვარ რომ ესა თუ ის ეპიზოდი ჩემ ცხოვრებაში იყო თუ არა ეს ჩემი ფანტაზიის ნაყოფია თუ სინამდვილეში ყოფილა ის განცდები ის გრძნობები და ყველაფერი ცხოვრებაში იყო ყველაფერი სხვა და ყველაფერი სხვადასხვა სხვანაირი მრავალფეროვანი იქნება არაფრით ერთფეროვანი სხვანაირი სხვადასხვაობით გადაცემა სხვადასხვა დასრულდა რუბრიკა გადახილი ჩარჩო და ერმა კეკელიძე ამჯერად ამით გემშვიდობებად კარგად ბრძანდებოდეთ